Rostovში მყოფი პრეზიდენტი დღეს გურგენიძეების ოჯახს ესტუმრა და წარჩინებულ მოსწავლეს პეტი გურგენიძის პორტატული კომპიუტერი საჩუქრად გადასცა. პრეზიდენტის განცხადებით წელს 100 საჩუქარს 7000 მოსწავლე მიიღეს, მომდევნო წლებში კი პროგრამაში ჩართული ბავშვების რაოდენობა 20-25000-მდე გაიზრდება. მიხელ სააკაშვილმა დღეს სკოლებში ოქროს მედლების აღდგენაზე ცისაუბრა და განაცხადა, რომ მედლის მაკეტს თავად მოსწავლეები შექმნიან. Da, cu atiata s-a debaus, s-a debaus,